ასე და ამგვარად ბატონებო და ქალბატონებო, არაჩვეულებრივი ადამიანი ფაქტურად განწყობა უკვე შექმნილია. ტალღაზე თქვენ ხართ ჩვენთან და ყველაზე მთავარი ის არის, რომ სტუმარიც სახეზეა და ჩვენთან არის წარმოუდგენლად ფანტასტიკური ადამიანი, არაჩვეულებრივი ფერვერკი ქართული შოუ-ბიზნესსა, გიორგი წერეთელი. Браво, браво, Лаша. Могесалмевит су ყველას, მოგესალმებით ჩემს მენელს უპირველეს ყოვლისა. Да ვიცი, ჯანმრთელობა, სიხარული, სიკეთე, ბედნიერება ყველას მინდა უსურვო. Да ვიცი, ზაფხულის სითბოთი გავითმოთ ჩვენს გულები და ვიყოთ ბედნიერები როგორც ყოველთვის და ერთადერთი რაც თავარია ჩვენს ცხოვრებაში, ერთმანეთზე ზრუნველობა არ მოგვაგლოს ღმერთმა, როგორც მე და ჩემი ლაშა, რა თქმა უნდა, ზრუნავთ თქვენს განწყობაზე, ზრუნავთ თქვენს კარგ ხასიათზე და აი ესევე გავაგზელებთ, მე მგონი კიდე კარგი ხანი ჩემო ლაშა. გაიხარე ჩემო გიორგი, მე მახსოვს რომ ჩვენი საუბარი ერთ-ერთ შეხვედრის დროს, კაცო, მღეროდი, ფანქს მღეროდიო, ჯაზს მღეროდიო და კაცვილი არ გვისმენდა უცებ ჯიგურზე ქალაქური წამოვიდა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მენტალიტეტი, ჩვენი ცხოვრების სტილი. როდესაც ორ ჭიქას დალებს სუფრაზე რო ხარ და რაც ყველაზე მეტად გვიყვარს ჩვენ ქართველებს კეიფი, you are not alone. მე ხო, მე იქ ახლა რო დალევ იმას, რა ქვია, აი ყანს და რაღაცა საფრთხე და ვიღაცამ რო ისე ფლაი ვით ტუ დე მონდ, ეგეთი რამე არ მოსულია და აქედან გამომდინარე ხოიც სადაც ახარ, იქა ორი ქუდი უნდა დაიფარო და ქუდის დაფარებული გვაქვს და ჩვენს სამშობლოს, ჩვენს ქვეყანას გაუმარჯოს და მოეფერები მთელი გული და სული. შო, დაასხი, ეგ არ დაგვაცი. ეგრევე, ნუ აი ხო, ეგრევე, ჩემთან ერთად ეგრე ხდება ხოლმე. გიორგი, იცი რა მითხარი, აი ყველაზე პირველი შენი ასეთი გლეჯავოი ჰიტი. მე მგონი მაინც პაჩები და პუჩები. პირველი იყო, რომელიც მეშვეობითაც მე გამიცნო ფართო მასა. ესე რომ თქვა, ეს იყო ძალიან ბევრი წლის წინ და და ვიცი, მადლობა ღმერთს იმისათვის, რომ შემაძლებინა ეს სიმღერა დამეწერა, რომ ადამიანების გულში გასულიყო ეს სიმღერა და სიმღერასთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩემმა მსმენელმა შემიყვარა მეც და აქედან გამომდინარე, დიდი მადლობა პაჩებს და პუჩებს და სხვათაშორის ლაშა მინდა მოგიყვე უკვე კონცერტებს რო ვატარებ ხოლმე და რაღაცა, ხო, ნუ იასნია, ახალი სიმღერები, ძველი ქავერები, ასე შემდეგ და როდესაც ეს მოტივი წადის დუმპადა პაჩების და ვიდა მან მაყოლებ, რაც არ უნდა ვიარო, დავიარო ქუჩები, ჩემი ბოლო ბედია პაჩები და პუჩები. სხვანაირად არ გამოდ ქართველი კაცის ბედი, ბოლო ეგ არის, ეგ არის, საიდანაც იწყებდი იქვე ხარ გენაცო. ძალიან კაი. გიორგი, ჩვენი გადაცემა არის ყოველთვის აი ესეთი ფეირვერკის ხასიათის, სწორედ იმიტომ რომ ჩვენთან ცოცხალი შესრულებაა. რა თქმა უნდა. ხო და ამით იმის დასტურს ვამბობთ, რომ ქართველი შოუ-ბიზნეს წარმომადგენლები არა მარტო აი ესე ლამაზად შეფუთულ პროდუქტს მოიტანენ ხოლმე ჩვენთან, არამედ ლაივშიც მაგრად მღერიან. რა თქმა უნდა, ლაივში უნდა ვიმღეროთ, ეხლა თუ ცოცხლად არ ვიმღერეთ. სხვანაირად არ გამოვა. პირველად ისრაელში რო ჩავედი, ხო იცი ეგ ამბავი. ხო და ჩავედა, ბატონო გიორი, რა კარგია ცოცხლად რომ ხედავთ. მე ვთქარი, ეხლა ცოცხლად თან დამინახავთ, თან ცოცხლად უნდა გიმღეროთ მეთქი და მე მგონი სიმღერაც გამზადებული იყოს, ხო, შევარჩიეთ. იმიტომ რომ სიმღერა პრაქტიკულად მოდი ამ სიმღერით დავიწყოთ, იმიტომ რომ მე სიმღერა ძალიან მიყვარს და ეს ჩვენებური ვერსიაა თავის დროზე, როცა ისრაელში ვიყავი ჩემ შაბისთან ერთად, მაშინ დუეტებს წერდი, წეგან დუქნებიც გავიდა და სიამონის ინა მოვიკითხო უპირველეს ყოვლისა. შაბი მამუკა, ჩემი ძმა, ჩემი კაკული მოვიკითხო, ძალიან იმ დღეს ველაპარაკე, რაღაც ახალ პროექტზე მუშაობთ და რა ვიცი, აი ეს ემიგრაციის ყველაფრის ერთად შემაერთიანებელი სიმღერა იყო, იმიტომ რომ არა აქვს საზღვარი სიმღერას, სიმღერა ყველგან უყვარ, სიმღერა ყოველთვის არის გულში და სიმღერა მთელი ჩვენი ქონება, ჩემო ძმაო, სიმღერა მთელი ჩვენი ქონება. გიორგი, მითხარი, აი როგორ მოდის აი ესეთი ტექსტები თავში? მე ვიცი რომ შენ ჩემს ეთერში, აი პირდაპირ ეთერში სიმღერა დაგიწერია. კი, და სხვათაშორის ამ სიმღერას მოვა დრო და ჩვენ ამ სიმღერას აუცილებლად გავაკეთებ. ის ტექსტი მე მიდევს. ძალიან მაგარია, მე ძალიან მაგარია და აი როგორ ხდება ეს ამბავი, რაღაცა ტალღაზე ხარ, სულ ტალღაზე ხარ, ხო, სულ ტალღაზე. მარტო ეწევი და არა ეგრე რაღაცა. არა, არა.
მე მithkwams ყოველთვის ვამბობ და ეს აქსიომაა ჩემთვის, როდესაც მეკითხებიან თუ რა როგორ წერ შენ ლექსი, ყველაფერი უკვე დაწერილია. უბრალოდ ღმერთი ჩვენ გვირიგებს აი ეს ლამაზად, აი ამ შემოქმედებას და რა მისიას გვაქვს ჩვენ ცხოვრებაში გასავლელი, ის უნდა გავიაროთ, რაც მიყვარდეს ერთმანეთ. სამღერი ის უნდა ვიმღეროთ და რაც გვაქვს დასაწერი, ის მე მინდა, არ მინდა, ხო, რა ჩემ მე დაწერილი რაც მაქვს, მე არ ფიქრობდი რომ ამ სიმღერებს დავწერდი და ისიც არ ვიცი რამდენს დავწერ კიდე ჩემ ცხოვრებაში და ყველაფერი მგონია რომ გაწერილია და აი ღმერთი რამდენსაც გამომიგზავნის აი ენერგეტიკას იმისა ხალხის მოფერებისა, ხალხის სიყვარულისა. ემოცია არის სიმღერა, ნებისმიერი ჩემი ტექსტი არის რაღაცა დახატული სურათი, რომელიც შედგება იმ ემოციებისგან, რომელიც ემოციებისგან მე ემოციებს მე ვიღებ ხალხისგან, სმენელისგან, ჩემი სამეგობროსგან, ჩემი სიყვარულისგან. და თქვა უნდა, იმიტომ რომ სიყვარული ყველაზე დიდი მოტივატორი რეალურად შემოქმედი ადამიანისთვის და რა ვიცი, ბედნიერი ვარ და წინა სიმღერაც ბედნიერი ვარ, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ შეიქმნა. ხო, ცოტა ხნის წინ შეიქმნა, ზუსტად მიხარია რომ ძალიან გახიტდა, ძალიან შეუყვარდა ყველას. შეგიყვარდა პირველ რიგში შორს არ წავალ, შენ შეგიყვარდა და მე მოსმენილი მაქვს როგორი გულით მღერი ხარ, მღერი არის ამ სიმღერას და როგორ გიხდება ეს სიმღერა და რატო გიხდება იცი, იმიტომ რომ შენ ხარ სიყვარულის კაცი, შენში არის სიყვარული ძმაო, შეყვარებულები ვარ, შეყვარებულები ვარ ძმაო, აი მაგიტო გიხდება ადამიანს, რომელსაც აი შეუძლია აი ამ ყველაფრის აღქმა, ხო, ის წერს ის მღერის და ის მაქსიმალურად იმ პოზიტივს ჩუქნის თავის სვენეს და თავის ხალხს გენაცვალეთ და ნამდვილად ნამდვილად და მე მინდა ზუსტად ეს სიმღერა ავაჟღერო და ერთ არაჩვეულებრივ ადამიანს მიუძღვნა, რომელიც ფანტასტიურად გამოიყურება როგორც სურათებში, ისე ლაივში, ისე არაჩვეულებრივი ქალბატონია, ქალი, რომელიც მართლა გიორგი წერეთელის გული და სულია. ეს თქვენ ჩემორძალო, იხარეთ, იბედნიერეთ და იდღეგრძელეთ ორთავ სოფელსა შინა, რაც მე ვერ დაგლოცოთ, მაღალმა ღმერთმა დაგლოცოთ. გადაცემის კოდაზე გადავალთ, გიორგი, ერთი პატარა სიურპრიზი მაქვს შენთვის. ნახე, ჩვენ მე მაპატიე, ნახე, ჩვენ გვაქვს ლაივი ჩართული ახლა, არ დაიდარდოს და მე მინდა კომენტარები წაგიკითხო. გენაცვალე, ძალიან კარგი. ესე იგი, ამერიკიდან გწერენ ჩემი ძმა, ფანტასტიკური ადამიანი თენგი შაუთიძე, თქვენ გენაცვალეთო. გენაცვალე. იო, იმღერე, ბედნიერი ვარო, მაგარი ხარ, სულ მინდა რომ ბედნიერი იყო. სუპერ. გიორგი, მიყვარ შენი სიმღერები და შენ შემოკარგო. ტაში, წარმატებები ბატონო გიორგი, გიორგი წერეთელს გაუმარჯო. ჯოს ჯან გიო გენაცვალე მაგარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს შეიძლება დაუსრულებლად ისაუბროს ამ კაცმა ამ თემასთან დაკავშირებით. ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ შენი საქმის სადღაც ერთ 70% გაკეთებული გაქვს და კიდევ წინ მიდიხარ. ხალხის სიყვარული ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემო გიორგი. ეხა ვისაუბროთ პრემიერაზე, რომელსაც ქვია დავარქვით თან-თან. თან-თან. თან-წაიღე. თან-წაიღე. თან-თან რეალურად ამ სიმღერის ფუძი არის მან ბოლოში კაი ტექსტია, ფერი ფერსა მადლი ღმერთს. მადლი ღმერთს. და ხო, ეს სიმღერა რა თქმა უნდა ჩემ თამილას ეძღვნება და სულ მე რო თამილას ვეძახი, თამ ის მინდა თამ და მეთქი თამს ვერ ვიზავთ და თან-თან-თან დამყვება შენი თვალები და ჩემ თამილას მიუძღვენი და რა გადავირიე აბა ნილზია და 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 ნუ ესე იგი შეიქმნა რა თქმა უნდა სიყვარული, შეიქმნა აი ამ ჩემი შემოქმედებით რა თქმა უნდა, სიმღერაც, ტექსტიც, მუსიკაც ისე წავიდა კაი სახალისო და მე მგონი ეს ამ სიმღერას ყველა შეყვარებული წყვილი აი ესე შეიყვარებს, აიტაცებს და მამაკაცებს გაუჩნდებათ სურვილი რომ ეს სიმღერა მიუძღვნან თავის მეორე ნახევრებს, თავის შეყვარებულებს. ნამდვილად, რომ ამ სიმღერის ტექსტი, ამ სიმღერის ფუძე და რა ვიცი აზრი არის მოფერების და იმ ჭეშმარიტების, რა ჭეშმარიტების, ისევ და ისევ სიყვარულის. ხო, გვაცოცხლებს ჩვენ ყოველთვის მთელი ცხოვრება. გაიხარე ჩემო გიორგი, მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადო შენ მოსვლისთვის. მთელი 40 წუთის განმავლობაში მარტო გიორგი წერეთელი ჟღერდა ჩვენს ეთერში. ეს ძალიან კარგია, ძალიან ლამაზია. ძალიან დიდი მადლობა божественной тамилы, что вы пришли, რომოხვედით, იხარეთ, იბედნიერეთ და ყველაზე მთავარი ის არის, რომ გიო, ეს ერთი და სხვა მრავალი. ხო, სიმღერებზე მაგრამ საუბარი, რა თქმა უნდა. შეხედე ხა. ხო, დაგაბნიე მაინც, ხო, დაგაბნიე. კაცი რომელი სიმღერები, ხო. სიმღერები, აბა, ხო, რა სლავა.
ვენაცვალე. ხო, ნამდვილად ბატონებო. მინდა ვისარგებლო, ვისარგებლო შემთხვევით და აი აქედან მივეფერო და ჩემს დაიკოს მივეფერო, შენს მეუღლეს მინდა მოვეფერო. შენ გენაცვალე, ჩემო. აი მინდა რომ აი იგივენაირად როგორც მე ჩემს თამილას სუძვნი, იგივე აი შენი გული და სულით მიუძღვნა შენს მეუღლეს რომ ბელას, ჩემს ბელას. ბელას რომელიც აი ნუ აქტოვანებული ვარ და ნამდვილად აი ეს არის რა ვიცი, ოჯახის, ჭეშმარიტების, სილამაზის ეტალონი ხავ და ღმერთ ფასუ ჯანმრთელად გამყოფო. გაიხარე ჩემო გიორგი, მაშასე. ფერსამადლი ღმერთსა. ფერსამადლი ღმერთსა. ბატონებო და ქალბატონებო, ჩემს ავტორო გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და ჩვენთან ფანტასტიკური ფეერვერკი იყო ქართული შოუ ბიზნესისა. გიორგი წერეთელი, რომელიც აი პრემიერით ჩვენს ეთერში თან სიყვარულს გაუმარჯოს, ჩვენ კი შემდეგ ორშაბათს შევხვდებით ეთერში იყო ლაშა რამიშვილი, არ დაიდარდოთ.